მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითარდებთ Minecraft speedruns. ეს არის ჩემი მეორე ეპიზოდი, როდესაც speedruns ვთამაშობ. მოდი უცებ easy-ზე დავაყენოთ. დავაწევოთ speedrun. Ну, ყოველ შემთხვევაში კოორდინატებით ჩავთოთ, არ ვიცი რა შეიძლება დავწეროს, მაგრამ კოორდინატებით ჩავთოთ და დავიწყოთ ნახოთ სად გაგვაჩენს. სანამ გაგვაჩენს, ვთქვათ რომ გამოეწოდოთ არხი და ლაიქოთ ვიდეო. მომდევნო ორი ვიდეოც დაიდება Minecraft-ი. ამის შემდეგ კიდევ ორი ვიდეო დაიდება Minecraft-ი და შემდეგ შემოგთავაზებთ დიდი ალბათობით სხვა თამაშის ვიდეოს, მაგრამ წინასწარ არც გეტყვით და ვერც გეტყვით რომელი თამაშის. ხო, ზაფხულში ახლა იმასაც გეტყვით რომ არ დაიდება ახლა ბევრი ვიდეოები, როგორც ახლა იდება, იმიტომ რომ ზაფხულში შედარებით უფრო დაკავებული ვარ ვიდრე ახლა. იმიტომ რომ ახლა მაქვს რაღაც დრო ზაფხულში უფრო მეზარება ვიდეოების გადაღება და ასე რა. ზაფხულში მაქსიმუმ დაიდოს 3-4 ვიდეო. თითქმის ზაფხულის განმავლობაში. კარგი, გავხსნით სავანას ბიომში. კაი, სპიდრონია და როგორც იცით, ანუ თუ მოუკვდები, აღარ შემიძლია გაჩენა კი არა თამაშის გაგრძელება. ანუ სპიდრონის წესებსაც ახლა აგიხსნით, თამაშის გაგრძელებაც აღარ შემიძლია და თან უნდა მოვკლათ დრაკონი რაც შეიძლება მალე და ანუ არ არის სავალდებულო სახლები ავაშენო და ნეზერაიტის არმორები და ასე შემდეგ. კარგი, ახლა მოვიყვებით საკმარის ხეს რომ ახლა მოვჭრე იმდენ ხეს რომ მომავალში აღარ დამჭირდეს ამის მოჭრა. ხომ ხვდებით რასაც რომ იმედია ხვდებით. ეს გავწევთ აქ თორე ხელს მიშლის. აი ახლა იყოს. კაშო რა ნაჯახი. ჯეროს მარტო ნაჯახი და წერაქვით მინდა, ნუ, შესაძ. კარგი, აი, ეს ხეც მოვჭრათ. ხამატო სავანას ხეები მოვჭრათ. დაახლოებით 10-15 ხეზე უნდა მეყოს მთლიანი ვიდეოს განმავლობაში. ნუ პირველ ცდაზე არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ როგორც მახსოვს კეივში რკინების მოსაპოვებლად ვიყავი და მომკლეს სკელეტონებმა. ნუ ვერ მივაღწიე ნეზერამდეც. აი ამ ვიდეოში კი შევეცდები ნეზერში მივაღწიო. აუ ეს უცებ სოფელი მეკონა და მეთქი. რა სოფელია შეუცებ და ძალიან გამიხარდებოდა, რომ სოფელში ძალიან ბევრი წიაღი შეეულია და რესურსებია, რომელიც მე დამჭირდება. კარგი, ნუ მეყოფე, ნუ მეტი არა საჭირო. ახლა კი საჭმელი, გემრიელი ძროხა. ჰოპ, ამ ძროხას დავახარჯო. ახლა ფიქრობ, ხო არ გადავიდე უდაბნოში, თუ გავაგზავნო ასე გზა. გონი ჯობს რომ უდაბნოში გადავიდე, ხო? უდაბნოში ტოვ დიდი შანსია როგორც სოფელი, ისევე პირამიდა და პირამიდა ჩვენ ძალიან დაგვეხმარება. აი სოფელი მეგობრებო. ამის შემდეგ დაიდება მოკლედ Skywars-ი. ხოლო Skywars-ის შემდეგ კიდე Survival-ი. ნუ ეს შეჯდებათ მინდა. რა მოვყვითოთ? ნახოთ აბა სადამდე გავძლებ. კაი, საჭმელი მოდი აქ, მოვიპოვოთ აი ესე. ამით შეყავს გადავაკეთებ პურად. fast. ახლა მე გვაქვს smoker შეიძლება დამჭირდეს, ასე რომ ავიღებ. აიღე რა. აიღე და ეს გადავალდოთ, არ ვიცი რა ჯანდაბად მინდა. აი ესენი მინდა უკვე. ეს პროცესი. არ მინდა, ეს არ მინდა. კაი, შენ გადი. ხეს მიშლი. სხვარო. ვაიმე გალაგათამაშმა. დაუბრუნდა ისევ. კარგი, ცო. მეტი ესენი აღარ მინდა. ეს ავიღოთ და ეს წესით უნდა გვეყოს თლიანი თამაში და ისეთ კიდე შესამთროებს ხედავ, რაც ძალიან კარგია. ამით ინდეპუსს დავამზადებთ მეყოფა დაახლოებით 5 დღემდე. კაი, გადი თქვენ. ლოგინი რომ დავიძინო. ახლა აძინება წესით არ უნდა შემეძლოს, მაგრამ კომპასი არ მჭირდება, ეს მინდა. ეს რა, რუკა უბრალოდ. კაი, ერთი ავიღოთ, რომ რამე არ ვიცი ის მჭირდება. მაგრამ ავიღოთ. აქ კიდევ ერთი სახლია, მე რითაც ზემოთ სახლები. 5 რა, არა. ხოლო აღამდება დავიძინებ უცებ. იზიზე რომ აქ ჩართული მგონი მას მაგით რომ ნახე მალი სოფელი. ხო, იმდენი საზამთრო და იმდენია, აი ნახდათ მეყოფა ძალიან დიდი ხანი. კარგი, ახლა ჩვენი მიზანი არის რკინა. ეს არის ყველაზე სწრაფად მოცეკვავებელი ნორმალური არმორი და ნივთები, ხმალი და ასე შემდეგ რო შევქნა. ოდესიც ავიღოთ. რო კვალი არ მაქვს. და მაგის კრეტება დამჭირდება. არაფერი, არაფერი არ იქნება წესით, მაგრამ მაინც ნახოთ. აი, თურმე არის. არ ვიცი ემერალდი არაფერ გჭირდება. ახლა ერთ ემერალდად ტრეიდინგები უნდა ვაწარმოო მე. ეს მინდა. იმედი აქ რამე იქნება და წაფილოებიცა. ოპა. კაი რა, კარგი რა, წესიერი რამე რა გდი რა. მაშინ თქვენ არ გჭირდებათ არაფრად ეს. სტაფილოები. კაი, უკვე ძალიან ბევრი რაღაც მაქვს და მოდით ჯობს ზოგიერთები ჩავაწყო. ეგრეთ ეს რუკა.
ეს არ მინდა. აი ეს საზამთრო და სმოუკერი. ეს წაიღეთ. всё. აი ახლა გავაგრძელო გზა მოიპოვო ქვა. ოპა, რა რითმი დავდროპე. უკვე მე-7 წუთია რაცა ვიდეოს ვიღებ. და ჯერჯერობით ქვა გვაქვს. რეკორდი არის გონი 2 წუთი Minecraft-ის დახურვის. გონი 2 წუთია. თუ როგორც მახსოვს 2 წუთია, მაგრამ ბიჭმა იქ გააკეთა ჩეთებით და რაღაც მასეთი საშუალებით. 2 წუთში ისე Minecraft-ს ვერ დახურობს. ან სიარა რასიდიც არ უნდა კონდეს. დრაკონს 2 წუთში ვერ მოკლა, 2 წუთი დაჟე ვთქვათ მინიმუმ 5 წუთი ხო დრაკონის მოკლაში გინდა იმების განადგურებაში და ასე შემდეგ რაც არ უნდა იღბლიანი იყო. აუ ჭამოთ ჩქარა. ხო გია დამავიწყდა იმის თქმა თუ 20 წუთს გადაცილდა ეს ვიდეო, ნუ ლაბი გაითიშება რადგან 20 წუთი უკვე ძალიან ბევრია. კარგი, ქვა მინდა ქვა. თან უდამოში ახლა იმიტომ დავდივარ რომ დიდი შანსია პირამიდის პოვნის ლოგინი ხო მაგრამ რა. ხამდება, აჯერ არა. როგორც ვიცი 20 წუთი არის ხამე, 20 წუთი დილა Minecraft-ში. ეს ნახوار გამეკეთებინა. და ხო არ გამეცურა. მაგრამ მე არის არაფერი. ისეთი ბიომია იმ წყალში, ისეთი რაღაც ნაკეთობები თუ უწოდონ და ესე ნაკეთობები როა გეგონებაში რამე იშვიათი ძალიან ლამაზი და what? არა, როგორც ხვდები ქვემოთანს. აი, ამაში ახლა მინდა ბარი გავაკეთოთ უნდა აი შემდეგნაირად. ესეც ავიღოთ. ნეტრო აქ არის ყუთი. what? ავარა. პირდაპირ ყუთთან მივედით? ავიღოთ ეს, ნუ ეს არ გვინდა, ბარი გვინდა, ეს გვინდა, ობსიდიანი გვინდა, კი ბატონო. всё. ასე მორჩა. კაი, რაღაც ზოგიერთ ბარი რომ შეიძლება გამოვაკეთოს, ჩავიცოთ ეს blast protection-ი. თუ ჯერ არ ჩავიცოთ, მოდი ჯერ არ ჩავიცოთ, იმიტომ რომ ტყუილა ძალიან მალე გაფუჭდება. და ჩვენ ტყუილად დავხარჯავთ, აი როდესაც ის მომენტში ვიქნები უკეთად cave-ში, ან სადმე მაშინ ჩავიცვათ. ახლა აი გრაფიკი დაგусმარება. blast protection-ი არ ვიცი ნამდვილად რა შვება. მაგრამ რაღაცას შვება, დადებითი მოაქვს. და goldi-თან მithumetes ყველაზე მალე ფუჭდება. ოქრო. მოკლედ კიდევ ერთხელ შევახსენეთ უარხი გამოიწეროთ და ვიდეო და ლაიქოთ. რადგან ძალიან დიდი мотиваციაა ჩემთვის. ეს ყოველი. ხო, ასევე ბედვარს ვიდეო როდესაც დავდე, ნუ არ ქონია ხა ისეთი გამოხმაურება, არც ნახვები არ ქონია ბევრი, ლაიქებზე სედო არ ვიძახი 3 ლაიქი ქონდა მხოლოდ. ხო, და დავიწყე მე შორტების ატვირთვაც, რადგან შეიძლება რაღაც შედეგი გამოიღოს და უფრო მეტი ნახვა წამოიღოს. მოაკეთ არაფერი არ არის. აი, რატო დასტოპდა? ზეჩაბის. ჯერ არ არის, ესე უნდა ჩავიდეს უჭველი. აუ, ახლა მოდის მესეჯები. სო. გავიძინოთ. კარგი, ძალიან ცუდი ისა. ძალიან ცუდად მივიწევთ წინ, საშინლად. იმიტომ ქვაც არ გვაქვს ჯერ, ნუ მაგრამ ხო. ჯანდაბა, მოკლედ ვიპოვი. შევსები ხა ვიპოვო ქვა და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ძალიან ცოტა ხანში, რაც მე დავაპაუზე ვიდეო, ეს ვიპოვე. და yes, აბა რა, ნუ ბოთსები გვინდა კი ბატონო? ხმალიც გვინდა და goldi-ც გვაქვს, ნუ თავად და ახლა დავიჯერო, მოიცადე. Flint and steel-ი, ამას ავანთებ? თუ ვერ ავანთებ, ეს უფრო დიდი უნდა იყოს. არ ვიცი, მოდით ცოტა ღირს. უნდა ვიპოვო რა, სადმე cave-ი უნდა ვიპოვო აუცილებლად. დაგიბრუნდებით, როდესაც ვიპოვი cave-ს. ახლა არ ვიცი როგორ დაგაჯეროთ. მაგრამ მე ეს გავაკეთე და დამავიწყდა იმის ანთება. ვიდეოს ჩართვა. და ნეზერში გადავდივართ. ესა რეკორდი, მიუხედავად იმისა, რომ არც ქვის ნივთი გვაქვს, არც არაფერი, ესე მოვდგა goldi-s ნაჯახი, კი არა და ხმალი. ასევე გვაქვს goldi-s armor-ი, რომელიც ჯობია აქვს blast protection თუ unbreaking-ს გავიკეთებ, მოდი. და ესა. ახლა goldi-ით გავიკეთოთ რაღაცეები. მაგალითად წერაქვი. და დავეშვით. დავიდა. აი. იმედია ესე გადაგლას კოჩდები, ახლა ჩვენი მიზანი არის ვიპოვოთ fortress-ი. აუ. ეს ახლა საუცე. თან სკელეტონები. Fuck. Კატი. აი ამათ რატოდ გავიქცე. თან არაფერსიც არ მაკლებენ.
ძალიან ცუდ ადგილას გავჭდი. აღნიშნები ბიომში. როგორც არის მაგალითად წითელი ხეები რომ არის ან ლურჯი ხე. აუ, ხედავ. აქვე ყოფილა. მაგრამ ახლა გადასვლა ცოტა სულია. აუ, ძალიან სქარა ეხავს გავფარმოთ მოდი ცოტა ესენი. აი ეს იგივე ქვა. კი ბატონო. აუ, ეს რა მალე გატყდა. ამით გავაგზავნოთ. არა, fuck. აი რამენად უნდა მოვხდე ახლა იქეთ. ავიღოთ ეს ორი. ხო არ მესწროს გასტმა, რაღაც სისულელეს ვაკეთებ. ხა ნებისმიერ წამს შეიძლება ჩავვარდე და მოვკვდე. რა უშავს? ой, აქეთ გადავიდეთ. იქნებ ხესთან მოვხდეთ რამენაირად. ეს ძენი გავფარმოთ. როგორც ხედავთ, ბლოკები დამჭირდა. კაი, შევძლებთ ახლა გადახტომას. თუ შევძლებთ დახტომას, კი. აბარა. აი, კომოდად ჩავედი. კაი, გოლდის ის მაცვია, რაც ძალიან დიდი პლუსია. მაგრამ ახლა რა ვშევთ? ჯანდაბ, აქედან გამოსვლის რამე გზა უნდა ვიპოვო. მაგრამ მოიცადე. ამას მაინც მოვკლა. მოდი აქ. ჰეი, შენ. შემომხედე. ეს მინდოდა. ოიმე. არა, დეკიაკა. შენი. ანუ ორი ბლოკის ფურა დებილობა გავაკეთე. ender pearl-ისთვის. ჯანდაბ, მოკლედ ვიდეო დასასრულს მივუახლოვდა კი რა დასრულდა. ვთხოვთ რომ არხი გამოიწეროთ და ლაიქოთ ვიდეო. მესამე ეპიზოდიც გვექნება აუცილებლად ყოველ ერთ წელიწადში ჩემს განვითარებას ვდები და ახლა როგორც ხედავთ ნეზერში გადავედი. ესე იგი ეს რაღაც განვითარდი და შემდეგში ენდში გადავალ, მაგრამ დრაკონს ვერ მოვკრავ. აი მეოთხე ეპიზოდში დრაკონსაც კი მოვკრავ. მოკლედ ნახვამდის და შემთხვევით მომდევნო ვიდეოში.